იტყვიან მომკვდარაო, საწყალი ვაიმეო, ან კარგი რა ნახაო, ან ცუდი რაიმეო, მარტო დადიოდა, ალბათ სიკვდილს გრძნობდა და რომ მომკვდარიყო ალბათ ასე სჯობდა, ზამთარს დახეული შარულით დადიოდა, ფეხზე რაღაცა ცვა ლანდი გაზდიოდა, დახეტიალობდა, ქუჩას ამძიმებდა, გამლელ გამომლელი ყველა აგინებდა, თვალები ქონდაო გიჟურად არეული, ღამეც დადიოდა თურმე მთვარეული, თურმე სუსტი იყო სუსტი გალეული, ალკოჰოლის უნად ყარდა დალეული, უი რას ამბობო, ნუ თუ მართლა მოხდა გუშინ დავინახე და რაღა დროს მოკვდა, სიკვდილი მერჩია მაგის დანახვასო, ნეტავ მაგუბედურს ვიღა დამარხავსო, ბოლოს დავინახე ქუჩის ბოლოსი ჯდა ცხელი ქურქიოცვა მგონი სულ გაგიჟდა, შუა ზაფხულია, ოფლად იღვრებოდა, თანაც ბუტ-ბუტებდა, არც კი იღლებოდა, თურმე მათხოვრობდა ხელგამოწვდილიო, იმასაც ამბობენ ყოლია შვილიო, მაგრამ მამაშვილი ვეღარ ეწყობოდა, მიტომ მათხოვრობდა ამ კაცს ეტყობოდა, ეს ორი წელია ქუჩაში აგდიაო, მიშვილზე ამბობენ მაგარი ნაგლიაო, თურმე მაგრად ცემდა შვილი თავის მამას, ემუქრებოდა რომ დაარტყავდა დანას, ერთხელ ის ესცემა მუხლებზე დააგდო, მერე სისხლიანი სახლიდან გააგდო, ზამთარ ზაფხულში თოვლსა და ყინვაში დახეტიალობდა მზეში და წვიმაში, თუ არ ადარდებდა მამა თავის შვილსო, ვისზე ვლაპარაკობთ, დროის კარგვა ღირსო, ჩამოძენძილი და შარვალ ნათხოვარი, ჭირსაც წაუღია ვიღაც მათხოვარი, ერთსაც დავამატებ გული ამიძგერდა, თუმცა ლაპარაკი მასე გაგვიგრძელდა, ომში მსახურობდა თურმე ხუთი წელი, იქვე დაუკარგავს ის მარცხენა ხელი, სახლში რომ დაბრუნდა ის უკვე ცალხელა, შვილ ტვირთი დააწვა ოჯახში, რამხელა რაში სჭირდებოდა მისთვის მომწდარიყო, ქუჩაში გააგდო სადმე მომკვდარიყო, ისევ აგრძელებე უი საცოდავი, გუშინ დაღუპულა თურმე მათხოვარი, თანაც იცინიან ჰავის მისტირიო, მაგის სიცოცხლეს ხომ ჯობდა სიკვდილიო, თუმცა ყველაფერი ამით არ მთავრდება, რაღაცა თეთრდება, რაღაცა შავდება, კვლავ ზამთარი მოვა, კვლავაც აცივდება, როცა მამისათვის შვილი გაცივდება, როცა გვიჭირს ხოლმე ღმერთთხოვთ დახმარებას, როცა გვეწყინება ამ დროს გახარებას, თუ არ გვისრულდება რამე სათხოვარი, რჩებით ნაწყენები როგორც მათხოვარი, მართხოვას წყინდა რომ შვილმა ვერ გაუგო, პატარა ნატეხი პური არ გაუყო, ჩვენ კი ღმერთისაგან რა უნდა გვეწყინოს, რაც არ უნდა იყოს, როგორც არ გვეტკინოს, როცა შენ სასწირა საწყენი ეს არის, გუშინ მათხოვრობდა მკვდარი კი დღეს არის, უფალე კი არჩევს ცუცაც და კარგებსაც, გულს გვაძლევს გონებას, ფიქრსაც და დარდებსაც, ამით არაფერი აღარ შეიძლება, შვილი კარგად იყოს, ეგეც შეიძლება და ისიც მოკვდება ყველა როგორც კვდება, უფლისწინ წარსდგება ისე